Premieris davalebit ki aqarashi stikiis shedegebis likvidatsiis saganggebo shtabi sheikna. Shtabma pirveli shtoma ukve gamarta. Raze imzheles mtavrobis tsevrebma detalebit akhla pirdapir etershi Natia Lomaze gvertveba. Natia saghamshvidobis. Kiosace metxas gagzalda utqebata shortsi samtavrobo jgupis samushao shekhodra shtobmas estreboda rogorc sakartvelos mtavrobis tsevrebi aseve adgilobrivi khelisuflebis tsaromadgenlebi shekhodris dasrulebis shemdeg krizisebis martvis sabchos divanma specialuri briefingi gamarta misi ganzkhadebit premieris initsiativit shekmnili shtabi koordinirebulat mushaobs 24 septembers batumshi klavaris mosaudneli amidis gauariseba ukhinalekis shemtkhovashi specialuri jgup მობილიზებული და ისინი მაქსიმალურად ოპერატიულად იმოქმედებენ. არსებობს ესეთ ინფორმაცია მსგავსი და ახლო მსგავსი ნალექის განმეორებისა. თუმცა ჩვენი სინოპტიკოსები ჰიდრომეტეოროლოგიური ცენტრი აგვირდება ასეთ სწავლობს და ანახლებს მოსაუდნე პროგნოზებს. ყველა სამსახური მობილიზებულია, მათ შორის სამაშველო, საპატრულო, გვაქვს მუდმივი კოორდინაციის რეჟიმი და მინდა მოსახლეობა დავამშვიდო, რომ უხვი ნალექის მოსვლის შემთხვევაშიც ეს სამსახურები იმოქმედებენ მაქსიმალური ოპერატიულობით. Штабის წევრების განცხადებით ამ ეტაპზე ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია. Მთავრობის წევრები სტიქიის შედეგებსაც და მასშტაბებსაც აფასებენ. Მათი განცხადებით 1998 წლის შემდეგ მსგავსი უხვი ნალექი ბათუმში არ ყოფილა და სანიაღური არხების გამართულად მუშაობის შემთხვევაშიც გარკვეული ზარალი იქნებოდა. Ბათუმში მოგეთქვათ რამდენიმე ფაზა არის, ორი ეტაპი ჩემი ინფორმაციით უკვე გაკეთებული არის, რამაც გაატარა და იმუშავა ძალიან კარგად. ის ეტაპი, სადაც ახლა იწყება უკვე სამუშაოების, ეს ჩემი ინფორმაციით არის უკვე ხელმოწერილი და კონტრაქტის გაფორმება მიდის, და იწყება უკვე შემდეგი ეტაპი და მოხდება უკვე მთლიანად ქალაქის რეაბილიტირება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეუწყობს. ეს არ არის მარტო კანალიზაციის სისტემა, ეს არის თვითონ ყველა იმ ჩამდინარე არხის და წყლის სისტემა, მაგრამ ეს მაგისტრალი რა თქმა უნდა ვერ ექნებოდა, იმიტომ რომ ბათუმში წვიმა სულ იყო და ესეთი ამბავი ასე არ ხდებოდა, ხო არასდროს. მაგრამ ეს იყო იმდენად დიდი ნალექი, 98 წლის მერე ჩვენი ინფორმაციით ამხელა ნალექი არ ყოფილა, რამაც გამოიწვია ძირითადად ეს პრობლემა. შეიძლება მთლიანად გამართული რო იყოს ბათუმის სისტემა, მაინც მომხდარი კვანტების პრობლემა, მაგრამ რა თქმა უნდა ხელ შეუწყობდა და რაღაცა ლაზიანება ნაკლები იქნება. ამიტომ ყველა ზომას ხმარობთ იმისათვის, რომ აი პრევენციული ღონისძიებები გავატაროთ, ეს იქნება ამქაჩი თანადგარები კომისიის წევრები მსჯელობდნენ სხვადასხვა უწყებიდან მთავრობის იყვნენ წარმომადგენლები და საუბრობდით ზუსტად იმაზე, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ რაც უფრო შეიძლება მინიმალური დანაკარგები და დანახარჯებით, დანახარჯებზე არ არის საუბარი, რაც უფრო შეიძლება მინიმალური დანაკარგებით თქვათ განვახორციელოთ პრევენციული ზომები. ზიანის ანაზღაურებაზე და კომისიაზე ცალკე იყო საუბარი და კომისია მუშაობას დაიწყებს, სამთავრობო კომისია და ის დაადგენს. რაც შეეხება მერიას, მერია დაკავებულია კეთილმოწყობით სამუშაოებით. სინოპტიკოსების პროგნოზით უხვი ნალექი ბათუმში ზეგ 24 სექტემბერსაც არის მოსაუდნელი. ზარალის თავიდან აცილების მიზნით პრევენციული ღონისძიებები დაიგეგმა დღევანდელ შეხვედრაზე, როგორც გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე აცხადებს. სამ შემთხვევაში, როგორც სპეციალისტები ვარაუდობენ, ნალექი შედარებით ნაკლები იქნება, თუმცა ქარის სიჩქარე და შტორმის სიმძლავრე მოიმატებს. დღეს ჩვენ შევაფასეთ, თუ რა ნალექი იყო 2021 წელს, როდესაც სტიქია მძვირვანებდა, ასე ვთქვათ, და რა არის მოსალოდნელი 24-ში და 25-ში. თვითონ ნალექი მოსალოდნელია უფრო, ანუ 150 იყო ნალექი, შემდეგ 24-25-ში ველოდებით 100 მილიმეტრს, ქარი იყო 20 რიცხვში 20-21 მეტრ წამში, 24 რიცხვში ველოდებით 24-25-ს, ზღვაზე შტორმი იყო 4 ბალი, ველოდებით 4.5 ბალს. აქედან გამომდინარე, წინასწარ პროგნოზი, ასე ვთქვათ, თუ რა იქნება 24-ში, ზუსტად არ შეიძლება. ეროვნული სააგენტოს გეოლოგები მუშაობენ ადგილობრივ გეოლოგებთან ერთად, რადგან მოხდეს ზუსტად იმ წერტილებში დაკვირვება, თუ რა მდგომარეობაა და 24-25-ში რა შეიძლება განმეორდეს. მთავრობის წევრები ბათუმში რჩებიან, სამუშაო ჯგუფის მომდევნო შეხვედრა ხვალთ დილის 11 საათზე გამართება.
ხმადლობთ, ეს იყო ნათია ლომაძე საგანგებო შტაბის პირველი სხდომის შესახებ. ჩვენ კი განვაგრძობთ თემაზე საუბარს. დღეს სტიქიის ზონები მოინახულა საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დავით შავლიაშვილმა. სწორედ ის უპასუხებს ახლა დროს შეკითხვებს. მოგესალმებით, ბატონო დავით. საგამშვიდობის, მოგესალმებით. ბატონო დავით, თქვენ მოინახულეთ სტიქიის შედეგად დაზარალებული უბნები. ძირითადად რა სახის ინფრასტრუქტურული ზიანი მიადგა ორდღიანი გადაუღებელი წვიმის შედეგად ბათუმს და მთლიან რეგიონს? ჩვენი ინფორმაციით, რაც აჭარის მთავრობა მოგვაწოდა, ეს არის დაახლოებით 150-მდე ოჯახი, ობიექტი, ასე ვთქვათ, ამას შედის როგორც ობიექტები, ასევე ოჯახები დაზიანებული. ძირითადად არის წყლის მასა შესული სარდაფებში და პირველ სართულზე. დაზიანება არის აგრეთვე გზის მონაკვეთების. საკმაოდ დიდი დაზიანება იქნება, სახლების არის დაზიანებული. სპეციალური ჯგუფები აჭარის მთავრობის მიერ არიან დასული ადგილზე და ისწავლობენ ზუსტ ზიანს, რა მოგვაყენა სტიქიამ. აგრეთვე პრემიერ-მინისტრის დავალებით შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, სადაც ჩართული არის გარემოს დაცვის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო და კრიზისების მართვის ცენტრი. დღეს მთელი შემადგენლობა ვიყავით ადგილზე. კერძოდ ინფრასტრუქტურის სამინისტროდან გზების დეპარტამენტი, ჩემი მოადგილე, წყლის კომპანია და ინფრასტრუქტურის დეპარტამენტი იმყოფებოდნენ ადგილზე. მოვინახულეთ ეს ყველა დაზიანებული ძირითადი ობიექტები და ჩვენი წყლის კომპანია და ინფრასტრუქტურის დეპარტამენტი ადგილობრივ მერიის სამსახურებთან ერთად გავიდნენ უკვე ობიექტებზე, სადაც მოხდა დატბორვა ქალაქის და ყველაზე დაზიანებული ადგილები სადაც იყო და მოახდენენ დღის ბოლომდე ამის შესწავლას. საღამოს გვიან გვექნება უკვე თათბირი შიგნით სამინისტროს შიგნით, ასე ვთქვათ, და განვიხილავთ უკვე იმ პრობლემურ ადგილებს, რაც იყო ქალაქში. ბატონო დავით, თქვენი აზრით სავარაუდოდ რა გახდა მიზეზი სახლების დატბორვის და იმ შედეგის, რაც შემდეგ უკვე სტიქიამ გამოიწვია რეგიონში? კი ბატონო, ჩვენი ინფორმაციით, რაც მოგვაწოდა გარემოს დაცვის სამინისტრომ და აჭარის მთავრობამ, ამ ტიპის ნალექი იყო 98 წელს და 2008 წელს დაახლოებით. 2008 წელს შედარებით კიდევ მცირე იყო და ანალოგიურად იტბორებოდა ბათუმი. როგორც მოგახსენებათ, ბათუმში წვიმა ხშირი არის და ამ სეზონის განმავლობაში თითქმის არ ყოფილა ნალექი და როგორც ჩანს ახლა მოვიდა საკმაოდ დიდი მასა. დაახლოებით 150 მმ იყო ეს ნალექი და ამან გამოიწვია დაზიანებები. ბატონო დავით, საქართველოს მთავრობა რა ფორმით დაეხმარება ბათუმს და რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებს სტიქიის შედეგების აღმოფხვრაში? კი ბატონო, შეეხება დახმარებას, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჯგუფები იმუშავებენ და ფიზიკურ დახმარებას გაუწევ თვითონ აჭარის მთავრობას, აგრეთვე თუ ის ზარალი, რაც იქნება მიყენებული და დათვლილი, ვერ მოახერხებენ აჭარის მთავრობა ამის დაფარვას, მაშინ უკვე ცენტრალური მთავრობა, ფინანსთა სამინისტრო და რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრის უშუალო მონაწილეობით განვიხილავთ დეტალურად და მთავრობა ყველაფერს იძლევა დაეხმაროს, რა თქმა უნდა, აჭარის რეგიონს. უხვი ნალექის მიუხედავად, ბატონო დავით, უკმაყოფილება იყო გაუმართავი საკანალიზაციო სისტემის გამო მოსახლეობის მხრიდან. აი ამ მიმართულებით ხომ არის გეგმება რაიმე სახის გარკვეული სამუშაოების ჩატარება? კი ბატონო, მოგახსენებთ, რაც შეეხება საკანალიზაციო და თვითონ წყლის სისტემების პრობლემას, მთელი საქართველოს მასშტაბით არის ეს პრობლემა. საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობა არის მაკუთხე და თვითონ კერძოდ ბათუმში დაწყებული არის უკვე ორი ეტაპი არის გაკეთებული. ძირითადი ნაწილი გაწმენდილი არის, აღდგენილი არის უფრო სწორედ. ეს არის გერმანიის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის და სახელმწიფო ბიუჯეტის თანამონაწილეობით. პროექტები მესამე ფაზა არის უკვე და მოლაპარაკების სტადია დასრულებული არის და განხორციელება იწყება კერძოდ ბათუმში და მთლიანად უკვე ბათუმი ამ სისტემებით იქნება უზრუნველყოფილი. უბრალოდ მინდა კარგად გამომართოთ, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ მოხდა რაღაც სტიქია, რომელიც იქნება უხვინალეკით, ეს ამას რა თქმა უნდა ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ სტიქიას ჩვენ არ აღვახსენებთ იმის ძალა, რომ ნებისმიერი სხვა საშუალებით შევეძლოთ. მაგრამ რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შეზღუდავს და მინიმუმამდე დაიყვანს იმ ყველა პრობლემას, რაც შეიძლება სტიქიის შედეგად იყოს. დიდი მადლობა. დროს შეკითხვებს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ჩავლიაშვილი პასუხობდა. მადლობთ. და კიდევ ერთი ჩართვა თემაზე, ჩვენ შეკითხვებს ახლა ზურაბ კოპაძე, საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. სამშვიდობოს. სამშვიდობოს, მოგესალმებით ყველას. უკვე რამდენიმე საათია თქვენ იმყოფებით აჭარის რეგიონში. წინასწარი მონაცემებით რა ვითარებაა სტიქიის ზონაში?
გამარჯობათ, მოგესალმებით, მოესალმებით საზოგადოებას. დღევანდელი მდგომარეობა არის სტაბილური, ყველა შესაბამისი სტრუქტურა მუშაობს, მიმდინარეობს იმ ძიმე მეწყარულ ადგილებზე დათვალიერება, გეოლოგები მუშაობენ. მუშაობენ ასევე ჰიდროლოგები. ჩვენ გვექნება ხვალ, უფრო ზუსტი ინფორმაცია დილით უკვე თუ რა მდგომარეობაა, ვინაიდან 24-25-ში როგორც მოიხსენებათ, ველოდებით ოდნავ გაუარესებას ამინდის, თუმცა მე არ მინდა რომ ამით მოსახლეობა ასე თქვა შევაშინოთ. ეს არ არის ის ნალექი და ეს არ არის ის სტიქია, ასე თქვა, რომელიც იყო 2008 წელს, ყველა საღად გახსოვს 2008 წელი. უხეშად რო ავიღოთ, რომ იყოს მოსახლეობისთვის უფრო გასაგებენაზე ნათქვამი, ჩვენ 24-ში და 25-ში არ ველოდებით რაიმე ისეც, რისთვისაც მთავრობა არ იქნება მზად და არ იქნება მობილიზებული. ბატონო ზურაბ, წყალდიდობებთან ერთად ბოლო ორი დღის განმავლობაში გააქტიურდა მეწყრული პროცესები. თუ იკვლევენ სპეციალისტები დამეწყრილ ზონებს და რამდენად მოსალოდნელია მეწყრული პროცესების განმეორება რეგიონში? რა თქმა უნდა, გეოლოგები და ჰიდროლოგები მუშაობენ ნალექის დროს 20-ში და 21-ში. მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ არცერთი მდინარიდან, კალაპოტიდან, ასე თქვა, წყალი არ გადმოსულა. ანუ ეს არ ყოფილა წყალმოვარდნა, ეს იყო ჩვეულებრივად მდინარეების ადიდება. რაც შეეხება მეწყერულ უბნებს, 25 მეწყერული უბანია უხეშად, აქედან 4-ია შედარებით უფრო მძიმე. გეოლოგები ამ ყველაფერს იკვლევენ, ხვალ დილით ზუსტად გვექნება ეს შედეგები, დილით 11 საათზე არის შეხვედრა, შემდეგი სამუშაო და ჩვენ გვექნება ზუსტი ინფორმაცია თუ 24-ში და 25-ში მოსალოდნელი ნალექი რაიმე დამატებით ზიანს მოგვიტანს თუ არა. თავიდან ბოლომდე მინდა გითხრათ, რომ შესაბამი სტრუქტურები არიან მობილიზებულები და 24-ისთვის, ასე ვთქვათ, ყველა სტრუქტურა არის მზადყოფნაში და არაფერს არ ველოდები ჩვენ ისეც, რაც ასე ვთქვათ, გვაშინებს. ანუ მსგავსი მდგომარეობა არ განმეორდება? არა, ჩვენი მონაცემებით და ჩვენი პროგნოზით მსგავსი მდგომარეობა არ განმეორდება. ბატონო ზურაბ, თქვენთან ერთად აჭარაში იმყოფებიან გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგები. დაიწყეს თუ არა მდგომარეობის შესწავლა და როდის დაიდება დასკვნები? რა თქმა უნდა, პირველი დღიდან გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგები მუშაობენ, ნახულობენ იმ დაძაბულ ადგილებს და ხვალ საღამო სავარაუდოდ ექნებათ სრულად შესწავლილი და უხეშად 10 დღეში, 12 დღეში ჩვენ გვექნება დასკვნები ყველა იმ კონკრეტულ ადგილზე, სადაც კი გააქტიურდა მეწყერი თუ რა მდგომარეობაა და უნდა გვეშინდეს თუ არა ხვალ და ზეგ შემდეგი ნალექის. თქვენთან ერთად ბატონ ზურაბ, დღეს ჰიდროლოგების ჩამოვიდნენ, რამდენად არის შესაძლებელი უხვი ნალექის პროგნოზირება? იყო პროგნოზირებული ჭარბ ნალექიანობა, თუმცა ამ დონის უხვ ნალექს არ მოელოდნენ. რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არ ვართ აღჭურვილი, ასე ვთქვათ, იმ 21 საუკუნის აღჭურვილობით, მაგრამ ჩვენ მქონდა ამ ყველაფერზე ინფორმაცია. მინდა გავუსვა ხაზი, რომ 21-ისთვის იყო ნალექის 150 მმ, ჩვენ 24-ისთვის ველოდებით 100 მმ, ნუ განსხვავება ალბათ მოსახლეობისთვის ადულად გასაგებია. 4 ბალი იყო ზღვაზე, 4.5-ს ველოდებით 24-ისთვის, ხოლო რაც შეეხება ქარს, ქარი სიმძლავრე იყო 21 მ წამში და ქარი ოდნავ იმატებს 24-25 მ წამში იქნება 24 რიცხვისთვის. ბატონო ზურაბ, დარიალის ხეობაში უკვე დამონტაჟდა ავტომატურ რეჟიმში მომუშავე წინასწარი შეტყობინების მეტეოსადგური. იგეგმება თუ არა მსგავსი ტიპის სადგურის დამონტაჟება ჩვენს რეგიონში და ასევე იმ რეგიონებში, რომლებიც რისკფაქტორის ზონას განეკუთვნება? რა თქმა უნდა, მოგახსენებთ ამ თემაზეც, ჩვენ სამტრედიაში რამდენიმე დღეში დაამონტაჟეთ შემდეგ სადგურს, 10 დღეში მაქსიმუმ კვირაში იგეგმება ხულოს რაიონში დაამონტაჟება შემდეგ სადგურის. ამ სადგურიდან ჩვენ საშუალება გვაქვს მივიღოთ ონლაინ ინფორმაცია თუ ქარის სიმძლავრეზე, ქარის მიმართულებაზე, ნალექზე, ტენიანობაზე. ეს ყველაფერი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ წინასწარ გავსაზროთ თუ რა ამინდი იქნება მოსალოდნელი უახლოეს დღეებში. მადლობა ჩვენს შეკითხვებს საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ზურაბ კოპაძემ პასუხობდა.